Taky devět gachma urobili sakme, romlis gamu, vena, manu, mera bišel savra, udot bral deba daum zio deba uriata, stertmenc li sot stajuk smajs, karda cuta u džahis ce urobi, dazara le bule bida, mitingi s organizatore bi, xene ben norit li zicina andeli sa protesto gamus, li smona cile bi, plus ta ulis gamzir ze gamitare bu mule nebzem, tel pasu hizm geblobas, šinekan sakmeta, mašin del minisak is reben, upleba dam cele ptanda, opozicija staneta, to stajuk smajs is mule nebis gamu zeba sa, ta šori so organizacije bi sit hodmen, tumca, helis uplebi šetsulande, motkovna zaria gireba armo, Arkupila. Uri da upoli da te ulobi da še obuli amše da gida su da uric li scint pili si scenči kamartuli akcija. Tavari prokuraturis informacijit, Banu Merabišulis, ušualo davalebit, organize bita da piradi kontrolit, sa policijo koje da nakopevi smijem švidobijani alka šemort uli mokala kebi si nagdek, aškarat aratana zomijeri, ara proporciju li da gada čarbe buli zala ganzrah ikna gamuke ne buli. Rište da gada zgarda i cuala ori adamijani, kacile bi didi iko da šave bulta ricu. Ori garda su li shedari samartal damcove maru stavaze darbe uli akciji dan me ore dres mašćem dekak muačinest, rac prezidentma Saakašvilma aglumi čaibara. Garda su li suli koasatijanis ođahi, mohtarze pasuhis geblobas, kopil šinaga საქმეთა მინისტრს აკისრებს. დღეს ასათიანის ოჯახი და 2011 წლის 26 მაის აქციის დარბევისას დაზარალებულები ვანო მერაბიშვილის დაკავებას ეხმაურებიან. ნამდვილად ვანო მერაბიშვილს და მის გუნდს წვლილი მიუძღვის მამაჩემის კვლევაში და ეს ხალხი ახლა მამაჩემს და მომიკიტინგებს კრიმინალებად იხსენიებენ და სახელმწიფო გადამტრიალებლად. Туге асети дамнашавები იყვნენ დაეკავებინათ სიკტილით რატომ შეჭიდნენ ჩვენ მეორეთ ამოვიყვანეთ მეორეთ მანახეს ქმარს მაწამებინეს მეორეთ ეს ნაწამები კაცი მეორეთ ვაწამე იმისთვის რომ სიმართლე დამედგინა მე მას ბოდიში ვუხადე მაშინაც რომ მიყვანთ საფლავიდან მაპატი Ჯელო სისხლიანი ოპერაცია მოაწყო შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამაში მონაწილეობდა მისი სხვადასხვა ქვედანაყოფები მათ შორის პრეზიდენტის რაზმები და რა თქმა უნდა შინაგან საქმეთა მინისტრი არის მთავარი პასუხისმგებელი რომ მისი ბრძანების გარეშე ეს ვერც მოხდებოდა ოპოზიციის მიტინგის დასაშლელად არაპროპორციული ძალის გამოყენების ფაქტზე გამოძიებას ითხოვდა ევროკავშირი და საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციები მოვლენათა ეპიცენტრში მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ ჟურნალისტები და ფოტორეპორტიერები. გიორგი აბდალაძე და ჯაშუშობაში ბრალდებული კიდევ რამდენიმე ფოტოგრაფის მიერ გადაღებული ფოტოები აქციის მეორე დღეს თითქმის ყველა წამყვანი გამოცემის მთავარ გვერდზე მოხვდა. ფოტორეპორტიორი იხსენებს, რომ პოლიცია აქციის მონაწილეებს მიზანმიმართულად უსწორდებოდა და ტერიტორიის დატოვების საშუალებას არაძლევდა. Арцат გასასვლელი არ დაუტოვეს ამ ადამიანებს და ალყაში მოაქციეს და მაქსიმალურად ცდილობდნენ რომ სისასტიკეთ დაესაჯათ და არ ზოგავდნენ არც ქალს არც კაცს არც ბავშვს არც მოხუცს და რეზინის ტყუებით და გაზით და ხელკეტებით უსწორდებოდნენ ამ ადამიანებს მეტყველებს იმაზე რომ ბრძანება იყო თვითონ ესეთი გაცემული 2011 წლის 26 მაის აქციის დაშლის ბრძანება ზუსტად ღამის 12 საათზე გაიცა. 2000-მდე ადამიანის წინააღმდეგ წყლისჭავრი, რეზინის ტყვეები და ხელკეტები გამოიყენეს. აქციის დაშლის შემდეგ დააკავეს და გაასამართლეს ასეულობით ადამიანი. არაპროპორციული ძალის გამოყენების შედეგად დაიღუპა ორი და დაშავდა აქციის ათეულობით მონაწილე. სისხლიანი დარბევის მიუხედავად, საქართველოს პრეზიდენტმა რუსთავაზე იმ ადგილას, სადაც ძალის გამოყენებით მიტინგი დაშალეს, რამდენიმე საათში საზეიმო აღლუმი ჩაიბარა.